თუ დაეცემი, ის სამოდგომაში არ დაგეხმარება. Tu șețdebi, is sahalhot dakcineps. Is neroebze tamashis virtuozia, da kozhrebze dabijebis didostati. Is sheiaraghebulia mikrofonit da tsalien sashishia. Jokeri, David Liklikadzis saautoro gadatsema. Usmine qoveldghe, shabat kviris garda, tsveli khalakis eterši. Jokeri, sasatsiloa. Მოგზაურთა Facebook კლუბში, სადაც 300,000-მდე ადამიანია გაწევრიანებული, ვიღაცამ სრული სერიოზულობით მოითხოვა ბათუმის პლაჟის მთლიანად გადახურვა. Პლაჟი გადახურული უნდა იყოს მინით, რადგან მზის რუჯში არ შეეშალოს ხელი ტურისტებს და პარალელურად მუდმივი წვიმებით რომ დავიკიდოთ ფეხებზე. Ეს გადაცემა ჯოკერია. Მე დათო ლიკლიკაძე ვარ. თქვენ გვისმენთ რადიო ძველი ქალაქის ეთერში FM 79. გამარჯობა. Აქვე მოგიყვანთ იმპოსტის მოკლე შინაარს. Ბათუმიდან ტურისტები გარბიან. Არ მიდი ახლა მთავრობას დავაბრალო ეს ამინდი, მაგრამ მთავრობამ ხომ შეიძლება გააკეთოს თუნდაც 1 კილომეტრი ზღვის სანაპიროს გადახურვა მინის კონსტრუქციით, რომელიც 20-30 მეტრზე ზღვაში იქნება შეჭრილი და ამდენივე ცოტა ზემოთ ნაპირზე. Განა რამდენი დაჯდება? 500 მილიონიც კი არ ღირს, რომ დაიხარჯოს. საუბარია მაქსიმუმ 35 მილიონ დოლარზე. Იმდენად ეფექტურია ამ ფასად მილიონი ტურისტ შევინარჩუნებს. Лас-Вегаში ვინც ხართ ნამყოფი ვენეციის ილუსტრაციების გადახურვა გეკნებათ ნანახი. Აი თუნდაც მაგ სტილში. Ну თუ ძნელი ამის მოფიქრება. Ამდენი სულელური პროექტი კეთდება ამ ქვეყანაში და ამ დროს ერთადერთი ტურიზმი გვაქვს შემოსავლის წყარო. Არც ნავთობი, არც გაზი, რატომ არავინ არ მოიფიქრა ეს? Არ ხუმრობ, მთელი სერიოზულობით მოითხოვს მოქალაქე გადაიხუროს პლაჟები, თან უბრალოდ კი არ პოსტავს, დათვლილი აქვს. Gadaihuros Batumis sanapiro minis ghia konstruktsiit, romelis 30 metris zghvashi ikneba shechrili, 20-30 metrikis sanapiroze gadmosuli da 1000 metri sigdze, simagle unda ikhos 30-40 metri, rom haerma tavisulot imozdraos da gadakhuris efektits rom ari gznobodes. Es aris jamshi 70000 kvadratuli metri, dajdeba 35 milioni dolari. Ratom? Ratom ar unda gavaketot es? Avtomaturi satsmendi roboti daqendeba minis რომელიც საათში ერთხელ გაულის და გამოულის ამ ჭერს. ასე ჩამოყარა ანგარიში ადამიანმა, რომელსაც იდეა მრავალმა წელს ტურისტულ სეზონზე გაბრაზებულმა და განაწყენებულმა დამსვენებელმა მოუწონა. კი ბატონო, შესანიშნავი იდეა, მაგრამ მე კიდევ დავამატებდი რამდენიმეს. ფეხის გულებს მტკენს ამდენი ქვიშა. ბათუმის მერიამ სასწრაფოდ ამოიღოს კენჭები წყლიდან, ისე როგორც ბაჰრამის კუნძულებზეა. Ან შეიძლება პირდაპირ ქვები დავარბილოთ. Amis practica general arsebos, magram viqot sapilote kveqana. Ert kidev davamatebdi. Simindi araris kargad moxarshuli. Da bolos, shavizgvis sanapiro kholod Batumi araris. Unda gadaikhuros sarpidan urekamde. Khom ar gadagvekhura barem Anakliats iket Kotits. Es gadatsema jokeria. Me datolikligadze var. Shekhvdebit ertmanets qoveldghe. Shabatkviris garda. Tu daetsemi, is samodgomashi ar dagekhmareba. Tu șețdebi, is sahalhot dakcineps. Is neroebze tamashis virtuozia, da kozhrebze dabijebis didostati. Is sheiaraghebulia mikrofonit da tsalien sashishia. Jokeri, David Liklikadzis saautoro gadatsema. Usmine qoveldghe, shabat kviris garda, tsveli khalakis eterši. Jokeri, sasatsiloa.